ანგარიშებს კარდაკარის კიდევ ერთ მონაწილეს უყადაღებენ. თარიელ თევზაძეს პროკრედიტ ბანკში გახსნილი ანგარიში გაყინული დახვდა. ბანკის ოზურგეთის ოფისში დაზარალებულს განუმარტეს, რომ ანგარიშზე დარიცხულ თანხას ყადაღა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით დაადეს. თევზაძე ამომრჩეველთა სიების დაზუსტების პროგრამა კარდაკარის მონაწილე იყო. პროკრედიტის ბანკის ბუღალტერმა ჩემი პირადი მოწმობის საფუძველზე ამოიღო მონაცემები და მითხრა, რომ ეს ანგარიშები დაყადაღებული არის თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ. ამიტომ ვერ მივიღე კუთვნილი ხარბასი. დღის განმავლობაში ველოდებით, რომ მივიღოთ კიდევ უფრო ოპერატიული ინფორმაცია. ვფიქრობ, რომ ალბათ ჩვენთანაც იქნება ეს საერთოდ საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს, ალბათ ხელისუფლების მხრიდან, აი ეს აქცია.